هذا شنجادو هذا باقي بابا ما يتخوى قرتي لا جدا شاويد سوري يا مالك هاجي في جيبك بابا انت بطري يالدي برشو بياتك باش بابا قرادي قامت في جيبه شو عشي قامت هايتي هايتي بجي هايتي تو شيني يا زيدا هاري تكارو برشو قايكسن لا تريالي سابا Okay, we...
აბულაყები დატო გამოიჭედ ბიჭებო ბიჭი გამოიჭედ რა Арка да, дерти.
Seria, seria, Julie.
Gracias.
ბავშვებო გამოიწიეთ რა. შეინახეთ. ბიჭებო, ბიჭებო, ცოტა გამოიწიეთ, ცოტა უდი. აიგე, ცოტა. ბავშვებო ასორებული, ასორებული. კიდე არ ხვეს კარგად, ორი კიდე.
დაიწი Thank you.
Vici, gamoici, vici. Vine! Hei, vite! Dai, cu chiari, mă, cu chiari, mă! Uca! Io, la toate ce se bui, mame! Bașu, bașu, mă, ce da gamoici? Tori vei arda ina. Ducă! Abu! Ai, mă!
What? Abi! Oh! Stop! ბიჭებო დაჯექით, ბიჭებო. ო, სამ ხო. ამი ვარდე, ამი ვარდე. ვაიმე! ხა მაინდან. ბრავო, სამა! სამა! ვა, კომენტარ დამაცა. ეს რო დიდი ფოლი. 4-2 ჯერალა. ოდე ბავშვებო დაჯექით ბიჭებო. ბიჭებო. ლუკას ორტოს ბურთი ტირის. ანუ ეს ერთხელი ფულა. საბა მისია. ა ეხა ცუდა. ა მიგვიღე მე თქვი. ეხა დერა. ძალიან საბა ეხა ხაში მეგა Браво, Сабо! Гаухале!
ჩვენ. ვინ გაიტანა ეს? ბექამ, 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 ბექამ. აბა გმო. ჩამოარჩიე.